Очень вас благодарю за возможность быть сегодня в вашем обществе и вместе с вами прикоснуться к божественным священным водам Шримад Бхагаватам, с утра омыться в них. ძვირფასო ერთგულება გთხოვთ, მიიღოთ ჩემი თაყვანისცემა, ძალიან მოხარული ვარ თქვენთან ერთად რომ მოხვებით შრიმად ბჰაგავატამს დილიდან. Сегодня мы прочитаем из шестой песни Шримад Бхагаватам, глава 14, текст 5. დღეს ჩვენ წავიკითხავთ შრიმად ბჰაგავატამის მეექვსე სიმღერიდან მეთოთხმეტე თავის მეხუთე ლექსს. Ომ ნამო භაგავატე ვასუდევაය. ომ ნამო භაგავატე ვასუდევაය. ომ ნამო භაგავატე ვასუდევაය. Нараянам намаскритям нарам чайва нароттамам Девим Сарасватим Вьясам тато джаям удирает Нашта праеша бхадришу нитям бхагаватам севаям Бхагавати уттама шлоке бхакти бхавати найштаки. Перед чтением Шримад Бхагаватам необходимо выразить почтение Верховной Личности Бога Господу Нараяне, Нара Нараяне Риши, лучшему из людей, богине знания Матери Сарасвати и его автору Шриле Вьясадеве. Благодаря регулярному слушанию лекций по Бхагаватам и служению чистому преданному, все то, что вызывает тревогу в сердце, практически полностью уничтожается. И тогда любовное преданное служение Верховному Господу, воспеваемому в трансцендентных песнях, становится необратимым. Так, мы прочитаем текст санскрит, потом пойдем к переводу. Муктанам апи сиддханам нараяна параянахам судурлабхах прашантатма котишвапи махамуни. О великий мудрец, среди мириада душ, обретших освобождение и в совершенстве постигших его высшую суть, едва ли один становится преданным Господа Нараяны, Кришны. Таких, обретших умиротворение преданных, очень и очень мало. თარგმანი. ოდიადო ბრძენო, მილიარდობით ისეთ პიროვნებას შორის, რომლებიც გათავისუფლებულნი არიან და აცნობიერებენ მის უმაღლეს არსს, ერთი შეიძლება გახდეს უფალი ნარაიანას, ანუ კრიშნას ერთგული. ასეთი ერთგულები, რომელთაც სრული სიმშვიდე დაიმკვიდრეს, უაღრესად იშვიათნი არიან. Я хотел спросить, как лучше сделать в комментарии и мне по одному предложению читать, да, вы будете переводить, или по абзацу по одному? Можно, чтобы вы все прочитали, а потом я все прочитаю. Ну, хорошо, хорошо. Мгм. Просто здесь достаточно длинный комментарий на две страницы, даже на две с половиной. Шрила Вишванатха Чакраварти Тхакур объясняет этот стих следующим образом. Одного стремления к освобождению, мукти, еще недостаточно. Надо действительно освободиться. Человек, постигший всю тщетность мирского образа жизни, обретает высшее знание и принимает уклад ванапрастхи, то есть отказывается от привязанности к семье, жене и детям. Но ему еще предстоит подняться на уровень саньясы, истинного отречения от мира, чтобы больше никогда не поддаваться соблазнам мирской жизни. Стремиться к освобождению еще не значит быть освобожденным. Освобождение получают немногие. Многие принимают саньясу в надежде на освобождение, но по слабости своей снова привязываются к женщинам, материальной деятельности, мирской благотворительности и тому подобному. Гьяни йогов и карми, лишенных бхакти, называют оскорбителями. По мнению Шри Чайтаньи Махапрабху, каждого, кто повсюду видит только иллюзию майю, а не Кришну, следует считать апарадхи, оскорбителями. Майявади Кришне апарадхи. Хотя майявади имперсоналисты наносят оскорбления лотосным стопам Кришны, их, тем не менее, можно причислить к сиддхам, познавшим свою духовную природу. Они ближе к духовному совершенству, так как, по крайней мере, обладают некоторым представлением о духовном бытии. Став преданным Господа Нараяны, Нараяна Параяны, такой имперсоналист превосходит всех тех, кто просто получил освобождение или достиг совершенства, Дживан Мукт, поскольку для этого требуется более развитый разум. Есть две категории гьяни. Одни предрасположены к преданному служению, другие — к постижению безличного брамана. Имперсоналисты прилагают огромные усилия в своих поисках истины, но не добиваются сколько-нибудь ощутимых результатов. Поэтому их старания сравниваются с обмолачиванием рисовой мякины. Стхула тушава гнатинаха. Те, кто относится к категории гьяни и чья гьяна смешана с бхакти, в свою очередь делятся на две категории. Одни почитают образ Верховной Личности Бога, который они считают иллюзорным, а другие знают, что форма Господа Сачитананда Виграха реальна и духовна. Преданные Майявади поклоняются Нараяне или Вишну, считая, что Господь Вишну воплощается в облике, созданном Майей, что на самом деле высшая истина безлична. Но чистый преданный никогда не считает облик Господа Вишну материальным. Он твердо знает, что высшее проявление абсолютной истины — это Верховная Личность. Только такой преданный обладает истинным знанием. Он никогда не ставит своей целью слияние с безличным сиянием Брамана. В Шримад Бхагаватам 10.2.32 говорится: Янье вимуктаманинас вайястабхавада вишуддха буддаях арухья кричхрина парампадам татах патантьятхо нандритаюшмаданграяхам. О Господь, разум тех, кто мнит себя освобожденным, но не предан Тебе, осквернен. И даже если им удается ценой суровой аскезы и покаяния получить высшее освобождение, их неминуемо ожидает возвращение к материальному существованию, поскольку они не нашли прибежище у Твоих лотосных стоп. О том же свидетельствует и Бхагавад-гита 9.11, в которой Господь говорит: Аваджананти мам мудха манушантанумашритам парам бхавам аджананто мама бхута махешварам. Глупцы смеются надо мной, когда я прихожу в материальный мир в облике человека. Им неведома моя духовная природа Верховного Повелителя всего сущего. Видя, что Кришна поступает в точности как человек, негодяи, мудхи, поносят трансцендентный образ Господа, ничего не зная о Парамбхавам, его духовном облике и деяниях. Судьба таких глупцов описана в Бхагавад-гите 9.12. Могаша мога кармано мога гьяна вичетасахам ракшасим асурим чайва пракритим мохиним шитахам. Заблудшие и сбитые с толку, они придерживаются демонических, безбожных взглядов, и потому их надежды на освобождение никогда не сбываются, а все их попытки преуспеть и обрести знания постигает крах. Такие люди не знают, что тело Кришны нематериально. Между телом и душой Кришны нет никакой разницы, но глупцы хулят Кришну, считая его обычным человеком. Им трудно понять, как Кришна, который похож на обычного человека, может быть источником всего сущего. Говиндамади Пурушам Тамахам Бхаджами. Таких людей называют Могашах, неудачниками. Никаким их надеждам не суждено сбыться. Даже если они делают вид, что занимаются преданным служением, они остаются могашаха, потому что в глубине сердца хотят раствориться в сиянии Брамана. Тех, кто рассчитывает при помощи преданного служения попасть на райские планеты, тоже постигнет неудача, поскольку преданное служение приносит другие результаты. Но поскольку они занимаются преданным служением, у них все-таки есть шанс очиститься. В Шримад Бхагаватам 1.2.17 сказано: შრნვატან სვაკათაა კრიშნაჰ პუნյა შრავან კირტანაჰ ჰრიდიანტაჰ სთო ჰյაბჰადრანი видхунати сухрит сатам. Шри Кришна, личность Бога, Параматма, сверхдуша в сердце каждого и благодетель подлинных преданных, очищает от стремлений к мирским удовольствиям сердце того преданного, что испытывает счастье, слушая рассказы о нем, которые делают добродетельным каждого, кто правильно их слушает, пересказывает. Чтобы стать чистым преданным, нужно полностью избавиться от скверны в сердце. Именно поэтому в данном стихе употреблено слово «судурлабх» – редчайший. Найти чистого преданного непросто, не то что среди сотен и тысяч, но даже среди многих миллионов полностью освобожденных душ. На это в данном стихе указывают слова «котиш шапи», даже среди мириад. В этой связи Шрила Мадхвачарья цитирует Тантра Бхагавату. Навакутясту деванам ришая сапта котаяхам нараянаянах сарве екичитат параянахам. Среди 90 миллионов полубогов и 70 миллионов мудрецов, именуемых Нараянаянами, преданными Господа Нараяны, лишь единицы могут по праву называться Нараяна-параянами, чистыми преданными. Нараяная Дева, Ришьядья Стат Параянага, Брахмадьях Кечинаева Сьюх, Сиддхо Йогья Сукхам Лабан. Различие между сиддхами и Нараяна-параянами состоит в том, что сиддхи практикуют различные виды мистической йоги, а Нараяна-параяны служат Господу. კომენტარები. შრილა ვიშვანათა ჩაკრავარტი თაკურა ასე განმარტავს ამ ლექსს. უბრალოდ მუქტის, ანუ გათავისუფლების სურვილი საკმარისი არ არის. გათავისუფლების რეალურად მიღწევაა საჭირო. როდესაც პიროვნება ხვდება მიწიერი ცხოვრების ამაოებას, იგი მაღალ ცოდნას იძენს და ამიტომ ვანაპრასთას ცხოვრებას იწყებს, ანუ წყვეტს მიჯაჭვულობას ოჯახზე და ცოლ-შვილზე. ამის შემდეგ მან უნდა განაგრძოს წინსვლა და მიაღწიოს სანიასას, ჭეშმარიტი განდეგილობის საფეხურს, აღარ დაეცეს და კვლავ აღარ წარიტაცოს მიწიერი ცხოვრების ხიბლმა. გათავისუფლების სურვილი ჯერ კიდევ არ ნიშნავს გათავისუფლებას. იშვიათად თუ აღწევს ვინმე გათავისუფლებას. მართალია, ბევრნი ღებულობენ სანიასას ცხოვრების წესს, მაგრამ თავიანთი სისუსტის გამო კვლავ ეჯაჭვებიან ქალებს, მატერიალურ საქმიანობას, ქველმოქმედებას და სხვა. გიანები, იოგები და კარმები, რომლებიც ერთგულ მსახურებას არ ასრულებენ, შეურაცხმყოფელად იწოდებიან. შრი ჩაიტანია მაჰაპრაბუს აზრით, მაიავადი კრიშნე აპარათი, ვინც ყველაფერში ილუზიას, მაიას ხედავს და არა კრიშნას, აპარათი ანუ შეურაცხმყოფელია. თუმცა მაიავადები იმპერსონალისტები, კრიშნას ლოტოსის ტარებთა შეურაცხმყოფლები არიან, ისინი მაინც სიდჰების ჯგუფს მიეკუთვნებიან, ანუ მათ, ვინც შეიცნეს მე, საკუთარი სულიერი ბუნება. შეიძლება მივიჩნიოთ, რომ ისინი სულიერ სრულყოფილებასთან უფრო ახლოს არიან, რადგან ის მაინც გააცნობიერეს, თუ რა არის სულიერი ცხოვრება. თუკი ასეთი იმპერსონალისტი ნარაიანა პარაიანა უფალი ნარაიანას ერთგული გახდება, იგი ბევრად ღირსეულია, ვიდრე ჯივანმუქტა, უბრალოდ გათავისუფლებული ან სრულყოფილი პიროვნება, რადგან ამის მიღწევას უფრო მაღალი გონიერება სჭირდება. არსებობენ ორი სახის გიანები, ერთნი ერთგული მსახურებისკენ მიისწრაფვიან, მეორენი კი უპიროვნო ბრაჰმანის გაგებისკენ. ჩვეულებრივ ჭეშმარიტების ძიებაში იმპერსონალისტები დიდ ძალის ღმევას მიმართავენ, მაგრამ ხელშესახებ შედეგებს მაინც ვერ აღწევენ. ამიტომ ამბობენ, რომ ისინი ბრინჯგამოცლილ ჩალას ცეხავენ. სთულა ტუშავაგჰატინაჰ. გიანების მეორე ჯგუფის წარმომადგენლებიც, რომელთა გიანა-ბჰაქტი აქვს შერეული, რომლებსაც ასევე ორ კატეგორიად იყოფებიან. ისინი, ვინც ღმრთეების უზენაესი პიროვნების რაღაც წარმოსახულ ცრუ ფორმას ეთაყვანებიან და ისინი, ვისაც ესმით, რომ ღმრთეების უზენაესი პიროვნება საჩიდანანდა ვიგრაჰა, ანუ რეალური სულიერი სხეულის მფლობელია. მაიავადი ერთგულები ნარაიანას ან ვიშნუს იმ გაგებით ეტაყვანებიან, რომ თითქოს ვიშნუმ მაიასგან შექმნილი სხეული მიიღო და რომ უმაღლესი ჭეშმარიტება უპიროვნოა. მაგრამ წმინდა ერთგულისთვის ასეთი შეხედულება უაზრობაა. პირიქით, მან მშვენივრად იცის, რომ თავდაპირველი აბსოლუტური ჭეშმარიტება უზენაესი პიროვნებაა. მხოლოდ ასეთი ერთგულია ჭეშმარიტი ცოდნის მფლობელი. იგი არასოდეს ისახავს მიზნად ბრაჰმანის ციალთან შერწყმას, როგორც შრიმად ბჰაგავატამში 10.2.32 არის ნათქვამი. ო უფალო, მათი გონება რომელთაც საკუთარი თავი განთავისუფლებული ჰგონიათ, მაგრამ შენდამი ერთგულება არ გააჩნიათ, ბიწიერნი არიან. მიუხედავად იმისა, რომ ხანგრძლივი მონანიებისა და მკაცრი ასკეზების მეშვეობით ისინი გათავისუფლების უმაღლეს დონემდე ადიან, მათ მაინც მატერიალურ ყოფიერებაში დაცემა მოელით, რადგან თავს არ აფარებენ შენს ლოტოსის დარ ტერფებს. ამავე საკითხს ადასტურებს ბჰაგავად-გიტაც 9.11, სადაც უფალი ამბობს: სულელები დამცინიან მე, როდესაც მატერიალურ სამყაროში ადამიანის სახით ვეშვები. მათ არ იციან ჩემი ყოველივე არსებულის უზენაესი განმგებლის ტრანსცენდენტული ბუნება. როდესაც არამზადები მუდჰები ხედავენ, რომ კრიშნა ადამიანივით იქცევა, ისინი აუგად იხსენიებენ უფლის ტრანსცენდენტულ სხეულს, რადგან არ იციან პარამ-ბჰავამ, მისი სხეულისა და საქმიანობის ტრანსცენდენტური ბუნება. შემდეგ ბჰაგავად-გიტაში 9.12 აღწერილია რა მოელით ამგვარ უმეცართ. ასე დაბნეულნი და გონებანაკლულნი დემონურ და ათეისტურ შეხედულებებს იზიარებენ, ამიტომაც გათავისუფლების მათი იმედები, მათი კარმული მოღვაწეობა და მათი მცდელობა ცოდნა შეიძინონ და რაიმე წარმატებას მიაღწიონ მარცხით მთავრდება. ამგვარმა პიროვნებებმა არ იციან, რომ კრიშნას სხეული მატერიალური არ არის. განსხვავება არ არის კრიშნას სხეულსა და მის სულს შორის, მაგრამ რადგან ეს უგუნურნი კრიშნას ადამიანად აღიქვამენ და ცინვათას უვედავენ მას, მათთვის ძნელია გააცნობიერონ თუ როგორ შეიძლება კრიშნა, ჩვეულებრივი ადამიანი, ყოვლის სათავე იყოს. გოვინდამ-ადიპურუშამ ტამ აჰამ ბაჯამი. ასეთი ადამიანები, რომელთა არც ერთ მიზანს განხორციელება არ უწერია, დახასიათებულნი არიან სიტყვით მოქაშაჰ, იმედგაცრუებულნი. ისინი გარეგნულად ერთგულ მსახურებასაც რომ ასრულებდნენ, მოქაშად რჩებიან, რადგან გულის სიღრმეში მაინც ბრაჰმანისციალთან შერწყმის სურვილი უღვივით. იმედი გაუცრუდებათ მათაც, ვისაც ერთგული მსახურების დახმარებით ზეციურ პლანეტებზე მოხვედრის იმედი აქვთ, რადგან ერთგული მსახურების შედეგები სულ სხვაა, მაგრამ რაკი ერთგული მსახურებით არიან დაკავებულნი, მათ მაინც ეძლევათ განწმენდის შესაძლებლობა, როგორც შრიმად ბჰაგავატამში 1.2.17 არის ნათქვამი. შრი კრიშნა ღვთეების პიროვნება, რომელიც ყველას გულში მყოფი პარამატმა, ზესული და გულწრფელი ერთგულის კეთილის მყოფელია, წმენს მატერიალური განსხვრომის სურვილს იმ ერთგულის გულიდან, რომელიც ნეტარებს კრიშნას შესახებ მონათხრობთა მოსმენით, რომლებიც თავისთავად ღვთისმოსავს ხდის ყველას, ვინც მათ სწორად ისმენს და გალობით იმეორებს. თუ ადამიანს გულის სიღრმიდან ჭუჭყი არ იქნა მოცილებული, იგი წმინდა ერთგული ვერ გახდება, ამიტომ ამ ლექსში გამოყენებულია სიტყვა სუდურლაბჰაჰ, ძალზე იშვიათი. ასობით ადამიანი, ასობით და ათასობით კი არა, მილიონობით სრულყოფილად გათავისუფლებულ სულთა შორისაც კი თითქმის შეუძლებელია წმინდა ერთგულის პოვნა. ამაზე მიუთითებს ამავე ლექსში ნათქვამი სიტყვა კოტიშვაპი, მირიადთა შორის, მილიარდთა შორისაც კი. შრილა მადვაჩარიას ამასთან დაკავშირებით შემდეგი ციტატა მოჰყავს ტანტრა ბჰაგავატადან. 90 მილიონ ნახევარმღმერთსა და 70 მილიონ ბრზენს შორის, რომელთაც ნარაიანა უფალი ნარაიანას რომელსაც ნარაიანაიანა უფალი ნარაიანას ერთგულები ეწოდებათ, მხოლოდ რამდენიმეს აქვს უფლება იწოდებოდეს ნარაიანა პარაიანად, წმინდა ერთგულად. განსხვავება სიდჰებსა და ნარაიანა პარაიანებს შორის ისაა, რომ უფლის უშუალო ერთგული მსახურები არიან ნარაიანა პარაიანები, ხოლო ისინი, ვინც სხვადასხვა სახის მისტიკურ იოგას ასრულებენ სიდჰები. ჰარე კრიშნა. Вас не слышно. Хочу поблагодарить вас. Очень красиво звучит на грузинском языке. И сейчас, когда вы читали перевод, я подумал, как это здорово, что книги Шрилы Прабхупады переведены на ваш родной язык. ძალიან კარგად ჟღერს ქართულად და როცა კითხულობდით, ვიფიქრე რა მაგარია, რომ შრილა პრაბჰუპადას წიგნები გადათარგმნილია თქვენს მშობლიურ ენაზე. Прежде чем перейти непосредственно к обсуждению Бхагаватам данного стиха, я хотел сказать, что я трижды был в Грузии за свою жизнь. Я последний раз на Вьяса-пудже Прабхавишну Махараджа. Я не различил слова. Прежде в Грузии. А что? Как Я вы сказали? был трижды в Грузии. И последний раз недавно на Вьяса-пудже Прабхавишну Махараджа. სამჯერ ვიყავი საქართველოში და ბოლოს ვიყავი პრაბჰავიშნუ მაჰარაჯის ვიასაპუჯაზე. И каждый раз у меня после посещения Грузии остается такое, сильное, глубокое, такое теплое чувство внутри. და ყოველ ჯერზე როცა საქართველოში მოვდივარ ხოლმე, გულში ძალიან თბილი გრძნობები მიჩნდება. Мне очень нравятся люди местные, культура, язык, обычаи, традиции. ძალიან მომწონს ადგილობრივი ხალხი, კულტურა, ტრადიციები, ჩვეულებები. Особенно я отметил, что люди в Грузии очень, на самом деле, душевные, сердечные, гостеприимные и простые. და განსაკუთრებულად მომეწონა, რომ საქართველოში ადამიანები არიან ძალიან გულიანები, თბილები, უბრალოები. Когда мы с супругой приезжали к Шалве Амонашвили обучаться гуманной педагогике, როდესაც მეუღლესთან ერთად შალვა ამონაშვილთან ჩავედით ჰუმანური პედაგოგიკის შესასწავლად. То когда с супругой гуляли в Бушете, к нам подошел один мужчина и предложил ведро свежих груш. ბუშეთში, როცა ვსეირნობდი მეუღლესთან ერთად, ერთი კაცი მოვიდა და შემოგვთავაზა ერთი ვედრო მსხალები ახალი. И когда мы его спросили, сколько мы вам должны, сколько это стоит, он очень сильно обиделся и сказал, что он просто так нам хотел, подарить ведро груш. და როცა ვკითხეთ რა ღირს, რამდენი უნდა გადავიხადოთ, ძალიან ეწყინა და გვითხრა, რომ მას უბრალოდ უნდოდა ეჩუქებინა ეს მსხალი, მსხლის ვედრო. И мы, конечно же, были, шокированы таким вот отношением. და ჩვენ, რა თქმა უნდა, შოკირებული ვიყავით ასეთი ურთიერთობით, დამოკიდებულებით. Да. Поэтому та древняя культура, которая проявлена в Грузии, которую еще помнят старожилы, аксакалы, она корнями восходит к древней ведической культуре. და ეს უძველესი ქართული კულტურა ფესვებით მიდის უძველეს ვედურ კულტურამდე. До сих пор мы можем видеть, что осталось уважение к старшим. ჩვენ ჯერ კიდევ ვხედავთ, რომ დარჩა უფროსების პატივისცემა. Мы также можем видеть, что до какой-то степени осталось уважение к женщинам, к матерям в особенности. ასევე ვხედავთ, რომ რაღაც დონემდე დარჩა ქალების მიმართ, დედების მიმართ განსაკუთრებულად პატივისცემა. Хотя, несомненно, что деградация, она с большой скоростью происходит, თუმცა, რა თქმა к сожалению. თუმცა, რა თქმა უნდა, სამწუხაროდ დეგრადაცია დიდი სიჩქარით მიდის. На самом деле бы очень хотелось бы, чтобы все люди, и в Грузии в том числе, обрели соприкосновение с этим чистым божественным знанием. და სინამდვილეში ძალიან მინდა რომ ყველა ადამიანმა, მათ შორის საქართველოში ყველა ადამიანი შეეხოს ამ წმინდა ღვთაებრივ ცოდნას. И здорово, что в свое время, в советские времена, преданные благодаря своим подвигам смогли перевести книги Прабхупады на грузинский язык. და ძალიან მაგარია, რომ ჯერ კიდევ საბჭოთა დროს ერთგულებმა შეძლეს და გადათარგმნეს შრილა პრაბჰუპადას წიგნები ქართულ ენაზე. Я помню, более 30 лет назад, когда мы распространяли книги в Сибири, მახსოვს 30 წლის წინ, როდესაც ციმბირში ვავრცელებდით წიგნებს. К нам в Читу, город, где я родился, привезли несколько книг Бхагавад-гит, большие такие, на грузинском языке. ჩიტაში, იმ ქალაქში, სადაც დავიბადე, მახსოვს მომიტანეს დიდი ბჰაგავად-გიტები ქართულ ენაზე. И мой друг, который обучал меня искусству санкиртаны, Гачака Прабху, он находил в Чите грузин и распространял им эти книги. და ჩემი მეგობარი, რომელიც მასწავლიდა სანკირტანას გავრცელებას, გოჩაკა პრაბჰუ, ქართველებს პოულობდა და ამ წიგნებს ქართველებს ავრცელებდა ხოლმე, ქართველებზე ავრცელებდა. И также я помню, что к нам попало несколько книг, тоже Бхагавад-гит на армянском языке. ასევე მახსოვს სომხურ ენაზეც შეგვხვდა რამდენიმე წიგნი. Спасибо вам, дорогие преданные. Сейчас мы непосредственно перейдем к обсуждению стиха. Я озвучу несколько мыслей. მადლობა ძვირფასო ერთგულებო, ახლა გადავალთ უშუალოდ ლექსის. განხილვაზე და რამდენიმე აზრს გავაჟღერებთ. Прежде всего, мне хотелось бы сказать несколько слов о том, что глава называется «Горе царя Читракету». და პირველ რიგში მინდა რამდენიმე სიტყვა ვთქვა იმაზე, რომ თავს ეწოდება მეფე ჩიტრაკეტუს დარდი. Как мы знаем, Махараджа Читракету, он был великим преданным. როგორც ვიცით, მაჰარაჯა ჩიტრაკეტუ დიადი ერთგული იყო. И еще до того, как он был проклят матерью Парвати, произошла вся вот эта история. და ჯერ კიდევ იქამდე, სანამ დედა პარვატი დაწყვევლიდა მას, მოხდა ეს მთელი ეს ისტორია. С чем же было связано горе царя Читракету, что этому посвящена целая отдельная глава в Бхагаватам? და თუ რას უკავშირდება ეს დარდი მეფე ჩიტრაკეტუსი, ამას მიძღვნილია მთელი თავი შრიმად ბჰაგავატამის. Как мы знаем, его горе было связано с тем, что после долгих лет он обрел долгожданного сына, а потом внезапно, очень резко, неожиданно он потерял этого сына. როგორც ვიცით, ეს დარდი იმაში მდგომარეობდა, რომ დიდი ხანი ელოდა ვაჟს და როცა ამდენი ხნის შემდეგ ეს ხანგრძლივი ლოდინის შემდეგ მიიღო ვაჟი, მან დაკარგა ეს ვაჟი. Даже для обычного человека потерять сына — это большое горе. Что же говорить об императоре всей планеты, который теряет наследника? ჩვეულებრივი ადამიანისთვისაც კი დიდი დარდია, როდესაც შვილს კარგავს და რაღა უნდა ვთქვათ მთელი პლანეტის იმპერატორზე, რომელიც კარგავს მემკვიდრეს. Если мы вдумчиво вникнем в эту историю, то увидим, что степень горя, которую испытал, степень боли, которую испытал Махараджа Читракету, потеряв своего сына, она была пропорциональна степени его привязанности к сыну. თუ ყურადღებით წავიკითხავთ ამ ისტორიას, დავინახავთ, რომ ეს ტკივილის ძალა, ტკივილის დონე იყო იმხელა, რამ პროპორციონალური იყო იმის, რა მიჯაჭვულობაც ჰქონდა თავისი შვილის მიმართ. В Бхагавад-гите и в самом Шримад Бхагаватам встречается такое словосочетание на санскрите, как ичха-двеша. ბჰაგავად-გიტაში და ასევე შრიმად ბჰაგავატამში გვხვდება ისეთი სიტყვები, როგორიცაა იჩა-დვეშა. Иногда ичха переводится как желание. ზოგჯერ იჩა ითარგმნება როგორც სურვილი. А иногда в Шримад Бхагаватам термин ичха переводится как зависть. ხოლო ზოგჯერ შრიმად ბჰაგავატამში ტერმინი იჩა ითარგმნება როგორც შური. И в этом нет ошибки, потому что все материальные желания, которые мы культивируем и испытываем в этом мире, они зиждятся и основаны на нашей зависти к Кришне. და ამაში არ არის შეცდომა, რადგან მთელი მატერიალური სურვილები, რასაც განვიცდით, ისინი აღმოცენებულია და დაფუძნებულია შურზე, ჩვენს შურზე კრიშნას მიმართ. В этом вся суть материальных желаний, их пагубности. ამაშია მთელი დამღუპველობის არსი მატერიალური სურვილების. Как однажды Шрила Бхактисиддханта Сарасвати Тхакур сказал, что материальное желание с самого начала до самого конца является обманом. ერთხელ ბაქტისიდანტა სარასვატი თაკურამ თქვა, რომ მატერიალური სურვილები თავიდან ბოლომდე არის ტყუილები. То есть, другими словами, Бхагаватам неоднократно подводит нас к мысли, что все материальное существование, материальное бытие начинается с наших материальных желаний. და სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, მთელ ბჰაგავატამს მივყავართ იქამდე, რომ ჩვენი მატერიალური მთელი ყოფიერება იწყება ჩვენი მატერიალური სურვილებიდან. Именно наши материальные желания активируют вот этот весь механизм кармы. და ზუსტად ჩვენი მატერიალური სურვილები ახდენს მთელი ამ კარმის მექანიზმის აქტივაციას. Но у всех материальных желаний есть обратная сторона. მაგრამ ყველა მატერიალურ სურვილს აქვს მეორე მხარეც. Материальное желание — это желания, которые никак не связаны с Кришной. მატერიალური სურვილები არის ის სურვილები, რომლებიც არანაირად არ არის კრიშნასთან კავშირში. Сама их природа состоит в том, что они направлены на удовлетворение моих собственных чувств. და მთელი მათი ბუნება იმისგან შედგება, რომ ისინი მიმართულია ჩემი პირადი გრძნობების დასაკმაყოფილებლად. Именно поэтому они имеют вторую сторону. ზუსტად ამიტომ აქვს მათ მეორე მხარე. И эта вторая сторона называется двеша. და ამ მეორე მხარეს ეწოდება დვეშა. Двеша — это такой достаточно емкий, глубокий термин на санскрите, который тоже имеет множество значений, но основное значение, как переводится в Бхагаватам, это ненависть. დვეშა ღრმა ტერმინია და ბევრი მნიშვნელობა აქვს, მაგრამ ძირითადი მნიშვნელობა, როგორც ითარგმნება ბհაგავატამში, ეს არის სიძულვილი. Иногда в другом переводе двешу переводят как скорбь. ზოგჯერ სხვა თარგმანებში დვეშას თარგმნიან როგორც დარდს. А иногда как горе. ზოგჯერ კი როგორც მწუხარებას. Таким образом, если мы внимательно изучим вот это словосочетание ичха-двеша, то мы увидим вот эту закономерность, что абсолютно любое материальное желание неизбежно приведет нас к состоянию скорби или горя. ამიტომაც ამ სიტყვას თუ კარგად ვისწავლით, იჩჰა-დვეშას თუ კარგად გავიაზრებთ, გავიგებთ, რომ ნებისმიერ მატერიალურ სურვილს მივყავართ მწუხარებამდე. В своей завершающей стадии. თავის ბოლო ეს აქვს მას. Какой же вывод мы можем из этого сделать? და რა დასკვნა შეიძლება გამოვიტანოთ აქედან? Имперсоналисты и майявади, которых Шрила Прабхупада упоминает в данном комментарии, იმპერსონალისტები და მაიავადები, რომლებსაც შრილა პრაბჰუპადა ამ კომენტარებში ახსენებს, изучив природу материальных желаний, რომლებმაც შეისწავლეს მატერიალური სურვილების ბუნება, они приходят к выводу, что вся проблема в материальных желаниях. ისინი მიდიან იმ დასკვნამდე, რომ მთელი პრობლემა მატერიალურ სურვილებშია. И поэтому любой ценой, во что бы то ни стало, надо их уничтожить. ამიტომაც ნებისმიერ ფასად, რადაც არ უნდა დაგვიჯიდეს, ისინი უნდა გავანადგუროთ. И тогда при помощи разных практик и аскез და მაშინ სხვადასხვა პრაქტიკებისა და ასკეზების მეშვეობით они пытаются искусственно подавить свои желания. ისინი ცდილობენ ხელოვნურად დათრგუნონ თავიანთი სურვილები. Или каким-то образом избавиться от них. ან რაღაცნაირად გათავისუფლდნენ მათგან. Мой Шикшагуру, его святейшество Бхактиведанта Садху Свами Махарадж, говорит, такой очень точный термин подбирает, что майявади — это те, кто пытаются убить свои желания. ჩემი შიქშაგურუ ბჰაქტივედანტა სადჰუ სვამი მაჰარაჯი ამბობს ძალიან ზუსტ ტერმინს ამბობს, რომ მაიავადები არიან ისინი, ვინც ცდილობენ, кто пытаются, что сделать, можете повторить? Они пытаются убить свои желания. რომლებიც ცდილობენ თავიანთი სურვილების მოკლას. Он еще говорит более сильными словами, по-другому. Они пытаются ампутировать свои желания. სხვა სიტყვებითაც ამბობს, ისინი ცდილობენ თავიანთი სურვილების ამპუტირებას. Но, как мы видим на практике, მაგრამ როგორც პრაქტიკაში ვხედავთ, такой подход и такая методика, в перспективе, она не срабатывает. ამგვარი მიდგომა პერსპექტივაში არ მუშაობს. Потому что желание რადგან სურვილები является признаком жизни. არის სიცოცხლის მანიშნებლები. Желание — это то, что отличает живое существо от неживой материи. სურვილები არის ის, რაც განასხვავებს ცოცხალ არსებას უსულო მატერიისგან. Тогда естественным образом напрашивается вопрос. და მაშინ ბუნებრივად კითხვა ჩნდება. Что же делать, если, с одной стороны, я иду на поводу своих материальных желаний, я неизбежно прихожу к разочарованию, к ненависти, к горю, к отчуждению. თუ ერთის მხრივ თუ მატერიალურ სურვილებს ავყვები, მივდივარ მწუხარებასთან, იმედგაცრუებასგან მივყვავარ ამ ყველაფერს. А с другой стороны, если я начинаю подавлять свои материальные желания, как-то их ампутировать или игнорировать. მეორეს მხრივ კი თუ ვიწყებ ჩემი მატერიალური სურვილების დათრგუნვას, ამპუტირებას, То это тоже не делает меня счастливым. ესეც არ მაბედნიერებს. Шрила Прабхупада применяет здесь еще два термина, описывая вот эти, скажем, два процесса. შრილა პრაბჰუპადა კიდევ ორ ტერმინს იყენებს, როცა ამ ორ პროცესებს აღწერს. Попытка удовлетворять свои чувства, свои желания, он называет термином бхога. მცდელობა რომ დააკმაყოფილო შენი გრძნობები და სურვილები, ეძახის ტერმინს ბჰოგას. А попытку искусственно избавиться от своих желаний или как-то их подавить, он называет термином тьяга. ხოლო მცდელობას რომ ხელოვნურად გათავისუფლდე ან სურვილებისგან ან დათრგუნო ეძახის ტერმინს ტიაგას. И вот в эти качели, бхога, тьяга, вот в эту ловушку очень часто попадают начинающие трансценденталисты. და ამ სატყუარში ბჰოგა ტიაგაში ძალიან ხშირად ხვდებიან დამწყები ტრანსცენდენტალისტები. Но проблема вся в том, что ни состояние бхоги, ни позиция бхоги, ни позиция тьяги не может принести живому существу счастье. მაგრამ პრობლემა იმაშია, რომ არც ბჰოგის და არც ტიაგის პოზიცია ვერ მოუტანს ცოცხალ არსებას ბედნიერებას. Потому что ни то, ни другое состояние сознания не является изначальным состоянием души. რადგან არც ერთი ცნობიერების მდგომარეობა აქედან არ არის სულის თავდაპირველი მდგომარეობა. И состояние и позиция бхоги, и состояние и позиция тьяги, они являются продуктом воздействия иллюзорной энергии. ბჰოგის და ტიაგის მდგომარეობა არის პროდუქტი ილუზორული ენერგიის გავლენის. И вот как раз в этой истории, на примере Махараджи Читракету, мы можем видеть, насколько сильно он желал иметь сына. და ჩვენ მაჰარაჯა ჩიტრაკეტუს მაგალითზე ვხედავთ, რამდენად სურდა მას შვილის ყოლა. Это желание было настолько сильным, что полностью захватило его сознание. და ეს სურვილი ისეთი ძლიერი იყო, რომ სრულიად მოიცვა მისი ცნობიერება ამან. Оно буквально поглотило всю его жизненную энергию и внимание. მთელი მისი საციცოცხლო ენერგია და ყურადღება წაიღო. Всю свою жизненную силу он сконцентрировал на том, чтобы обрести желаемое. მთელი თავისი საციცოცხლო ენერგია კონცენტრირება მოახდინა იმაზე, რომ ეს სასურველი მოეპოვებინა. Но поскольку он был преданным, მაგრამ რადგან ის ერთგული იყო, Кришна пролил на него милость. კრიშნამ მას წყალობა მისცა. И как же он это сделал? და როგორ გააკეთა ეს? Он послал на его жизненном пути святого мудреца Ангира Муни. მან გაუგზავნა მას წმინდა ბრძენი ანგირა მუნი. Дабы преподать ему серьезный духовный урок. რათა მისთვის სერიოზული სულიერი გაკვეთილი ჩაეტარებინა. И через этого мудреца Кришна исполнил его желание. და ამ ბრძენის წყალობით კრიშნამ შეუსრულა მას სურვილი. И Махараджа Читракету обрел долгожданного сына. და მაჰარაჯა ჩიტრაკეტუმ მოიპოვა შვილი, რომელსაც დიდხანს ელოდა. После определенной яги совершенной, его старшая царица, Махарани Критадьюти родила сына. და გარკვეული იაგის ჩატარების შემდეგ მისმა უფროსმა დედოფალმა მაჰარანი კრიტადიუტიმ გააჩინა ვაჟი. И тогда внутреннее состояние Махараджи Читракету от состояния скорби, оно превратилось в антипод, противоположное состояние, в ликование, счастье. და მაშინ მაჰარაჯა ჩიტრაკეტუს ეს დარდიანი მდგომარეობა გადაიქცა საპირისპირო მდგომარეობას, აღტაცების და ბედნიერების მდგომარეობაში გადაიქცა. То есть мы можем видеть вот это вот широкий диапазон, да, его чувств, эмоций, которые он испытывал. Вначале он очень сильно скорбел о том, чего у него не было. ჩვენ შეგვიძლია დავინახოთ ეს ფართე დიაპაზონი, რომ თავიდან ის დარდობდა იმაზე, რაც მას არ ჰქონდა. То есть, обратите внимание, например, вначале, когда у него не было желаемого, он испытывал горе, он скорбел. ანუ ყურადღება მიაქციეთ ერთგულებულ თავიდან, როდესაც მას არ ჰქონდა ეს სასურველი, ის განიცდიდა ტანჯვას, დარდობდა. Горе и скорбь на санскрите называются шока. დარდს და მწუხარებას სანსკრიტზე ჰქვია შოკა. Я не знаю, как у вас на грузинском языке, но в русском языке слово шок, оно по своему, ну, как бы, смысловому понятию очень близко к слову горе. არ ვიცი ქართულ ენაზე როგორ გაქვთ, მაგრამ რუსულ ენაზე სიტყვა შოკი ძალიან ახლოს არის მწუხარებასთან, აზრობრივად. Потом его внутреннее состояние резко после обретения желаемого резко, ну, метнулось в другую, противоположную сторону. და შემდეგ, როდესაც მან სასურველი მოიპოვა, სრულიად საპირისპირო მდგომარეობაში გადავიდა მისი მდგომარეობა. И его счастью не было предела. მის ბედნიერებას აღარ ჰქონდა საზღვარი. Но поскольку материальный мир и сама природа материального желания მაგრამ რადგან მატერიალური სამყარო და თვითონ მატერიალური სურვილის ბუნება они находятся вот в этой двойственности, ამ ორმაგობაში იმყოფება, то после достижения желаемого სასურველის მიღწევის შემდეგ снова должна прийти фаза горя. ისევ უნდა მოვიდეს მწუხარების ფაზა. Таким образом, внимательно изучая эту тему, мы можем прийти к выводу. ამგვარად, თუ ყურადღებით შევისწავლით ამ თემას, შეიძლება მივიდეთ დასკვნამდე. Что между страданиями и наслаждениями нет абсолютно принципиальной разницы. რომ სიამოვნებას და ტანჯვას შორის არ არსებობს პრინციპიალური განსხვავება. И то, и другое является состоянием страдания для дживы, которая забыла о Кришне. ორივე მდგომარეობა არის ტანჯვის მდგომარეობა ჯივისთვის, რომელმაც კრიშნა დაივიწყა. И только под влиянием иллюзии живое существо воспринимает одну фазу страдания как наслаждение, а другую фазу как горе. და მხოლოდ ილუზიის გავლენით აღქვამს ცოცხალი არსება სიამოვნებას ფაზას, ერთ ფაზას როგორც სიამოვნებას, ხოლო მეორეს როგორც მწუხარებას. Таково могущество Махамайи. ამაშია ასეთია მაჰამაიას ძლევამოსილება. Поэтому любой человек, который серьезно стал заниматься духовной практикой, ამიტომაც ნებისმიერი ადამიანი, რომელმაც დაიწყო სერიოზულად სულიერი პრაქტიკით დაკავება, на каком-то этапе своего продвижения задается вопросом. თავისი განვითარების რაღაც ეტაპზე მას უჩნდება შეკითხვა. А что же мне делать с моими материальными желаниями? რა უნდა მოუხერხო ჩემს მატერიალურ სურვილებს? Удовлетворяешь – страдаешь. Не удовлетворяешь – страдаешь. აკმაყოფილებ იტანჯები, არ აკმაყოფილებ, მაშინაც იტანჯები. И вот здесь, дорогие преданные, почему я так подробно вот эту тему распаковал сейчас? აქ ძვირფასო ერთგულებო, რატომ ეს თემა რატომ განვიხილეთ ახლა ასე დეტალურად? Я хотел бы подвести нас к тому сокровищу, которое мы все с вами получили благодаря его божественной милости Бхактиведанта Свами Шриле Прабхупаде. მინდა მიგვიყვანოთ იმ საგანძურამდე, რაც მოვიპოვეთ ბჰაქტივედანტა სვამი შრილა პრაბჰუპადას წყალობით. И это сокровище называется бесценный дар сознания Кришны. და ამ საგანძურს ეწოდება კრიშნას ცნობიერება. И если спросить, в чем заключается самая суть этого бесценного дара? და რომ იკითხოთ რაში მდგომარეობს ეს არსი ამ უდიდესი საჩუქრის. То, этим даром является чистое святое имя Господа. ეს არის უფლის წმინდა სახელი. На самом деле, иногда нам нужно несколько десятилетий, чтобы осознать бесценность этого дара. ზოგჯერ გვჭირდება რამდენიმე ათწლეული, რომ გავაცნობიეროთ ხოლმე ამ საჩუქრის ფასეულობა. А иногда и несколько жизней. ზოგჯერ კი რამდენიმე ცხოვრება. Но те преданные, которые обрели особую милость своего духовного учителя, მაგრამ იმ ერთგულებმა, ვინც მოიპოვეს განსაკუთრებული წყალობა საკუთარი სულიერი მოძღვრის, они начинают осознавать драгоценный дар святого имени Шри Харинама Чинтамани. ისინი იწყებენ გაცნობიერებას ამ უდიდესი ფასეულობის საწმინდა სახელის შრი ჰარინამა ჩინტამანისი. Уже в этой жизни. უკვე ამ ცხოვრებაში. И тогда вся их жизнь начинает выстраиваться вокруг поклонения святому имени. და შემდეგ მთელი მათი ცხოვრება წმინდა სახელის თაყვანისცემის გარშემო იწყებს ფორმირებას. Потому что если глубоко задуматься, რადგან თუ ღრმად დავფიქრდებით, Шрила Прабхупада посвятил нас в самое святое, в самое сакральное, в поклонение святому имени Господу. შრილა პრაბჰუპადამ მოგვცა ყველაზე საკრალური და ყველაზე წმინდა რამ, უფლის წმინდა სახელის თაყვანისცემა. Сам Господь Шри Кришна, когда в диалоге с семью святыми реками предсказывает приход и деяния Шрилы Прабхупады, თვითონ უფალი კრიშნა, როდესაც შვიდ წმინდა მდინარეს ესაუბრება და იქ შრილა პრაბჰუპადას მოსვლას წინასწარმეტყველებს. Брахма Вайварта Пуране, ბრაჰმა ვაივარტა პურანაში. Он называет Шрилу Прабхупаду особым термином. შრილა პრაბჰუპადას ის განსაკუთრებულ ტერმინს ეძახის, უწოდებს. Кришна, Господь Шри Кришна называет Шрилу Прабхупаду на санскрите таким термином, как мантра упасака. შრილა პრაბჰუპადას უფალი კრიშნა ეძახის სანსკრიტზე ესეთი ტერმინით, როგორიცაა მანტრა უპასაკა. И этот термин в переводе с санскрита означает следующее. და ეს ტერმინი სანსკრიტიდან თუ გადავთარგმნით, ნიშნავს შემდეგს. Тот, кто поклоняется моему святому имени. ის, ვინც ეთაყვანება ჩემს წმინდა სახელს. Другой перевод. Тот, кто несет мое святое имя в самой глубине своего сердца. მეორე თარგმანი კი ვინც ატარებს ჩემს წმინდა სახელს თავისი გულის ყველაზე ღრმა ნაწილებში. И Шрила Прабхупада, он пришел по личной просьбе Кришны за каждым из нас. შრილა პრაბჰუპადა მოვიდა კრიშნას პირადი თხოვნით ყოველი ჩვენგანისთვის. И через свое чистое сердце, наполненное чистой преданностью, он подарил нам драгоценный камень святого имени. და თავისი წმინდა გულით, რომელიც წმინდა ერთგულებითაა სავსე, მან გვაჩუქა ეს ძვირფასი ქვა წმინდა სახელის. Каждому, абсолютно каждому из нас он дал дикшу или сакральный, глубочайший процесс посвящения, в процесс воспевания и поклонения святому имени. და მან ყოველ ჩვენგანს მოგვცა ეს დიქშა, რაც არის საკრალური პროცესი თაყვანისცემის, წმინდა სახელის. И если мы будем с огромной верой, искренне и серьезно следовать этому процессу, და თუ ჩვენ უდიდესი რწმენით სერიოზულად მივყვებით ამ პროცესს, то мы можем выйти за пределы вот этой ловушки Ичха-двеша. მაშინ ჩვენ შეგვიძლია გავიდეთ ამ სატყუვარას საზღვრებს გარეთ, იჩხა-დვეშას საზღვრებს გარეთ. Или выйти за пределы вот этого диапазона бхога-тьяга. ან გავიდეთ ამ დიაპაზონის საზღვრებს გარეთ, ბჰოგა-ტიაგა. И нам не придется проходить вот эту историю горе, счастье, горе, счастье. და არ მოგვიწევს ამ ისტორიის გავლა, მწუხარება, ბედნიერება, მწუხარება, ბედნიერება. Нам не придется ампутировать свои желания или как-то искусственно их подавлять. ჩვენ არ მოგვიწევს ჩვენი სურვილების ამპუტირება და ან ხელოვნურად მათი დათრგუნვა. Но также нам не придется испытывать мучительное и унизительное состояние в виде рабства у собственных желаний. და არც დამამცირებელი მდგომარეობის განცდა მოგვიწევს, რაც ნიშნავს ჩვენი სურვილების ტყვეობას. Поскольку материальные желания, они унижают достоинство и могущество дживы. რადგან მატერიალური სურვილები ამცირებს ჯივას ძლევამოსილებას. Они делают ее существование очень унизительным и ограниченным. ის ამცირებს მის ძლევამოსილებას და ღირსებას და მის არსებობას ძალიან დამამცირებელს და შეზღუდულს ხდის. И душа, которая попала в плен к собственным материальным желаниям, утрачивает свое изначальное достоинство, могущество и красоту. და სული, რომელიც ხვდება თავის მატერიალური სურვილების ტყვეობაში, კარგავს თავის თავდაპირველ ღირსებას, სილამაზეს და ძლევამოსილებას. Каждому из нас знакомо это мучительное состояние, когда мы находимся в плену у того или иного материального желания. ყოველი ჩვენგანისთვის ნაცნობია ეს დატანჯული მდგომარეობა, როდესაც ჩვენ ვართ ვემონებით ჩვენს რომელიმე მატერიალურ სურვილს. Но святое имя Кришны, которое нам всем подарил Шрила Прабхупада, მაგრამ კრიშნას წმინდა სახელი, რომელიც ყოველ ჩვენგანს აჩუქა შრილა პრაბჰუპადამ, настолько могущественно, что способно нас освободить из этого плена в одно мгновение. იმდენად ძლევამოსილია, რომ ერთ წამში შეუძლია გაგვათავისუფლოს ამ ტყვეობისგან. Для того, чтобы испытать и пережить этот опыт в сердце, და იმისთვის, რომ განვიცადოთ ეს გამოცდილება გულში, достаточно повторить святое имя Кришны один раз, но с твердой, чистой верой. საკმარისია გავიმეოროთ კრიშნას წმინდა სახელი ერთხელ, მაგრამ ძალიან წმინდა და ღრმა რწმენით. Святое имя, оно сжигает не просто последствия всех наших грехов и всех наших материальных желаний. წმინდა სახელი არა მხოლოდ წვავს შედეგებს მთელი ჩვენი ცოდობის და მთელი ჩვენი მატერიალური სურვილების. Но оно уничтожает даже сам корень греха. არამედ ის ანადგურებს თავად ცოდვის ფესვსაც კი. Который заключается в семенах, в самом желании грешить. რომელიც მდგომარეობს თვითონ ამ მარცვალში, თესლში, თვითონ იმ სურვილში, რომ ცოდვა ჩაიდინო. Поэтому один из величайших сокровищ и даров, который подарил нам всем Шрила Прабхупада, это чистое святое имя. ამიტომაც ერთ-ერთი უდიადესი საჩუქარი, რომელიც გვაჩუქა შრილა პრაბჰუპადამ, ეს არის სუფთა წმინდა სახელი. И если мы будем так удачливы, чтобы однажды понять это, და თუ ისეთი იღბლიანები ვიქნებით, რომ ერთხელაც ამას მივხვდეთ, мы сможем очень искренне и серьезно принять этот дар в свое сердце и в свою жизнь. მაშინ შევძლებთ გულწრფელად და სერიოზულად მივიღოთ ეს საჩუქარი ჩვენს გულში და ჩვენს ცხოვრებაში. И тогда, дорогие преданные, не только эта жизнь, одна эта жизнь, это воплощение. და მაშინ ძვირფასო ერთგულებო, არა მხოლოდ ეს ერთი ცხოვრება, ეს ერთი ინკარნაცია. Но и вообще всё наше материальное существование. არამედ მთლიანად ჩვენი მატერიალური არსებობა. Со всеми вот этими качелями счастья и горя. მთელი თავისი ამ საქანელით მწუხარება და ბედნიერება. Оно завершится прямо в глубине нашего сердца. მაშინვე დასრულდება ჩვენი გულის სიღრმეში. И пять оболочек невежества, они спадут с нашего сознания. და უგუნურების ხუთი გარსი ჩვენი ცნობიერებიდან გაქრება. И когда это произойдет, непосредственно в глубине своего сердца мы получим прямой даршан самого Господа Кришны. და როცა ეს მოხდება, ჩვენ ჩვენს გულში უშუალო დარშანს მივიღებთ თავად უფალი კრიშნასი. И увидим истинное лицо этого материального мира. და მაშინ ჭეშმარიტად დავინახავთ ამ მატერიალური სამყაროს რეალურ სახეს. Природу которого Кришна в Бхагавад-гите описывает всего двумя словами. რომლის ბუნებასაც კრიშნა ბჰაგავად-გიტაში მხოლოდ ორი სიტყვით აღწერს. Он говорит, что этот мир временен. ის ამბობს, რომ ეს სამყარო არის დროებითი. То есть здесь всё приходящее, всё временно. ანუ აქ ყველაფერი არის წარმავალი ყოველთვის. И именно в силу этого качества мы, как вечные живые существа, не можем ни в чем здесь найти прибежище. და ზუსტად ამ თვისების გამო ჩვენ როგორც ცოცხალი არსებები ვერაფერში ვპოულობთ თავშესაფარს ამ სამყაროში. Как бы джива отчаянно не пыталась найти прибежище в материи, როგორადაც არ უნდა ცდილობდეს ჯივა მატერიაში თავშესაფრის პოვნას, это абсолютно невозможно, потому что материя временна, преходящая, материальные формы, они очень временны, а джива вечна. ეს სრულიად შეუძლებელია, რადგან მატერია არის დროებითი, ის არის წარმავალი ფორმა, ხოლო ჯივა არის მარადიული. И поэтому отсюда вытекает второе качество материального мира – дуккхалая. Он исполнен страданий с самого начала до самого конца. აქედან კი გამომდინარეობს მატერიალური სამყაროს მეორე თვისება, დუქჰალაია, ანუ ის ტანჯვითაა სავსე თავიდან ბოლომდე. Материальное сознание, материальное существование означает наличие трех составляющих. მატერიალური ცნობიერება და მატერიალური არსებობა გულისხმობს სამი შემადგენელი ნაწილის ქონას. Эти три составляющих на языке Бхагаватам называются шока, моха и бхая. და ეს სამი შემადგენელი ნაწილი ბჰაგავატამის ენაზე არის შოკა, მოჰა და ბჰაია. Мога, мога, моха, моха, моха. А бхаям означает страх. ბჰაია ნიშნავს შიშს. А шока означает горе или скорбь. შოკა ნიშნავს დარდს ან მწუხარებას. А моха означает иллюзию, безумие. მოჰა კი ნიშნავს ილუზიას ან სიგიჟეს. Таким образом, в материальном существовании нет ничего, кроме этих трех составляющих. ამგვარად, მატერიალურ არსებობაში არაფერია ამ სამი შემადგენელი ნაწილის გარდა. Всю материальную жизнь любого человека можно описать этими тремя состояниями. მთელი მატერიალური ცხოვრება ნებისმიერი ადამიანის შეიძლება აღვწეროთ ამ სამი შემადგენელი ნაწილით. Понимая это, Шрила Прабхупада дал нам самый могущественный метод для того, чтобы мы могли в первую очередь освободить свое сознание из этой темницы, из этой темницы невежества. და შრილა პრაბჰუპადას როდესაც ესმოდა ეს, მან მოგვცა პირველ რიგში ეს მეთოდი, რომ გავათავისუფლოთ პირველ რიგში ჩვენი ცნობიერება ამ უგუნურების ტყვეობიდან. И последнее, что бы я хотел сказать, дорогие преданные, для того, чтобы развить непоколебимую веру в святое имя, ბოლო რაც მინდა გითხრათ ძვირფასო ერთგულებო, იმისათვის, რომურყევი რწმენა გავივითაროთ წმინდა სახელში. Нам необходимо со всей искренностью и серьезностью принять еще одно благословение Прабхупады. ჩვენთვის აუცილებელია მთელი სერიოზულობით და მთელი გულწრფელობით მივიღოთ კიდევ ერთი წყალობა შრილა პრაბჰუპადას. Помимо его книг, მისი წიგნების მიღმა, нам необходимо очень серьезно оценить и принять то мировое общество преданных, которое для нас создал и создает Шрила Прабхупада. მისი წიგნების გარდა ჩვენთვის აუცილებელია მივიღოთ ის მსოფლიო საზოგადოება ერთგულების, რომელიც შექმნა და ქმნის შრილა პრაბჰუპადა. Другими словами, те преданные, с которыми у нас есть возможность общаться, это посланники Прабхупады, лично для меня. სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, პირადად ჩემთვის ის ერთგულები, რომელთანაც ჩვენ ახლა ურთიერთობის საშუალება გვაქვს, პრაბჰუპადას გამოგზავნილები არიან. Что Прабхупада послал этих преданных в мою жизнь, дабы помочь мне развить чистую, непоколебимую веру в святое имя Кришны. შრილა პრაბჰუპადამ ეს ერთგულები ჩემს ცხოვრებაში გამოგზავნა იმისთვის, რომ დამეხმაროს განვავითარო წმინდა და ურყევი რწმენა წმინდა სახელის მიმართ. Каждый преданный является непосредственно прямым инструментом в руках Шрилы Прабхупады и Господа Нитьянанды. ყოველი ერთგული არის უშუალო პირდაპირი ინსტრუმენტი შრილა პრაბჰუპადას და უფალი ნიტიანანდას ხელში. На каком бы уровне духовного развития он ни находился. სულიერი განვითარების რა დონეზეც არ უნდა იმყოფებოდეს. Какими бы недостатками и несовершенствами он ни обладал. რა ნაკლოვანებებსაც არ უნდა ფლობდეს. Я хочу вам сказать, дорогие преданные, то, что я понял за почти 35 лет своей практики. მე მინდა გითხრათ ძვეფასო ერთგულებო, რაც გავიგე თითქმის ჩემი პრაქტიკის 35 წლის განმავლობაში. Это осознание действительно стало в последние годы приходить ко мне. ეს გაცნობიერება რეალურად ბოლო წლებში მომივიდა მე. И это осознание заключается в следующем, что абсолютно каждый преданный ИСКОН, который искренне принял лотосные стопы Шрилы Прабхупады в свое сердце, является чистым преданным. ეს გაცნობიერება არის ის, რომ აბსოლუტურად ყველა ერთგული ისკონში, რომელმაც გულწრფელად მიიღო თავის გულში შრილა პრაბჰუპადის ლოტოსის სტერფები, არის წმინდა ერთგული. Даже если на текущий момент он еще проявляет какие-то качества низших гун, какие-то видны пороки, недостатки, но если в сердце он принял Прабхупаду, он чистый преданный. თუნდაც ახლა ფლობდეს ის სხვადასხვა ნაკლოვანებებს, დაბალი გუნებიდან გამოცულს, თუ მან გულში მიიღო შრილა პრაბჰუპადა, ის წმინდა ერთგულია. И благодаря правильному общению с таким преданным я могу развивать свою чистую веру в святое имя. და ასეთ ერთგულთან სწორი ურთიერთობის საშუალებით მე შემიძლია, რომ ჩემს გულში განვავითარო რწმენა კრიშნას წმინდა სახელისადმი. Я могу получить еще одно благословение этого преданного. მე შემიძლია კიდევ ერთი წყალობა მივიღო ამ ერთგულის. Потому что благословение гуру в том числе приходит через тех преданных, которые меня окружают, через тех преданных, в чье общество меня Шрила Прабхупада и гуру поместил. რადგან გურუს წყალობა მათ შორის მოდის იმ ერთგულებიდან, რომლებიც ჩემს გარშემოა, იმ საზოგადოებიდან, სადაც შრილა პრაბჰუპადამ მომათავსა. Если я, живя в ашраме или дома, поклоняюсь гуру очень искренне, но при этом очень пренебрежительно и неуважительно отношусь к тем преданным, которые меня окружают, თუ მე აშრამში ან სახლში ძალიან გულწრფელად ვეთაყვანები ჩემს გურუს, მაგრამ ცუდად და უპატივცემულოდ ვეპყრობი იმ ერთგულებს, რომლებიც ჩემს გარშემოა, то мой гуру никогда не будет доволен мной и никогда не примет моего поклонения. მაშინ ჩემი გურუ არასდროს იქნება ჩემით კმაყოფილი და არასდროს მიიღებს ჩემს თაყვანისცემას. И только тогда, когда я научусь, в соответствии с третьим стихом Шикшаштаки относиться к окружающим меня преданным, და მხოლოდ მაშინ, როდესაც ვისწავლი შიქსაშტაკას მესამე ლექსის მიხედვით, მქონდეს დამოკიდებულება ჩემს გარშემო მყოფ ერთგულებთან. Только тогда, когда я научусь через призму собственных недостатков смотреть на достоинства окружающих меня преданных. მხოლოდ მაშინ, როდესაც ვისწავლი საკუთარი ნაკლოვანებების პრიზმიდან ვუყურო ღირსებებს იმ ერთგულებისა, რომლებიც ჩემს გარშემოა. Только тогда я смогу получить настоящее благословение своего Гурудева. მხოლოდ მაშინ შემიძლია მივიღო ჩემი გურუდევის ნამდვილი წყალობა. В том числе нашего главного шикшагуру Шрилы Прабхупады. მათ შორის ჩვენი მთავარი შიქსშაგურუსი შრილა პრაბჰუპადასი. И тогда чистый бриллиант святого имени, он сможет явить мне свой даршан. და მაშინ წმინდა სახელის წმინდა ბრილიანტს კი შეძლებს ჩემი დარშანი, მომცეს თავისი დარშანი. И тогда в глубине моего сердца произойдет необратимая трансформация. და მაშინ ჩემი გულის სიღრმეში მოხდება გარდაუვალი ტრანსფორმაცია. И чистое сознание Кришны, чистая любовь к Нему, по милости святого имени, пробудится в моем сердце. და კრიშნას წმინდა ცნობიერება, კრიშნას წმინდა სიყვარული მის მიმართ, ამის წყალობით გაიღვიძებს ჩემს გულში. И это не будет информацией или безжизненной теорией. Это будет глубоко пережитый опыт. და ეს არ იქნება ინფორმაცია ანუ სიცოცხლო თეორია, ეს იქნება ღრმად განცდილი გამოცდილება. Я бы хотел сказать еще последнюю вещь, дорогие преданные. კიდევ მინდა боло რამ რაღაც ვთქვა ძვირფასო ერთგულებო. В какой-то момент своей практики я понял, что мне необходимо научиться выражать почтение всем преданным и всем живым существам. ჩემი პრაქტიკის რაღაც მომენტში მივხვდი, რომ აუცილებელია ვისწავლო პატივისცემის გამოხატვა ყველა ერთგულის მიმართ და ყველა ცოცხალი არსების მიმართ. Я понял, что почтение — это очень могущественный ключ к обретению сокровенного дара святого имени. მივხვდი, რომ პატივისცემა არის ძალიან ძლევამოსილი გასაღები წმინდა სახელის საჩუქრის მოსაპოვებლად. Я осознал, что почтение — это очень могущественное лекарство и оружие против гордыни. გავაცნობიერე, რომ პატივისცემა არის ძალიან ძლევამოსილი წამალი სიამაყის წინააღმდეგ. В какой-то момент я даже получил опыт, что настоящая почтительность, она выводит меня за рамки двойственности. რაღაც მომენტში ის გაცნობიერებაც მივიღე, რომ ნამდვილი პატივისცემა მე გავყავარ ორმაგობის მიღმა. И дает мне возможность обрести равное видение по отношению к единой духовной природе всех живых существ. და მაძლევს საშუალებას თანასწორი ხედვა მოვიპოვო მთელი ერთიანი ბუნებისადმი ყოველი ცოცხალი არსებებისა. Почтение к другим живым существам настолько могущественно, что сразу же избавляет меня от влияния вожделения, скорби, иллюзий и страха. რომ სხვა ცოცხალი არსებების მიმართ პატივისცემა იმდენად ძლევამოსილია, რომ მაშინვე მათავისუფლებს ვნებისგან, ილუზიისგან, შიშისგან, დარდისგან. Поэтому один из секретов, который нам раскрыл Шрила Прабхупада на примере собственной жизни, ამიტომაც ერთ-ერთი საიდუმლო თაგანი, რაც შრილა პრაბჰუპადამ თავისი ცხოვრების მაგალითით გაგვიხსნა. Шрила Прабхупада был всегда абсолютно почтителен ко всем живым существам. შრილა პრაბჰუპადა იყო ყოველთვის ყველა ცოცხალი არსების მიმართ აბსოლუტურად პატივისცემით განწყობილი. И именно благодаря одному из этих качеств он обрел чистую, непоколебимую веру в Святое Имя. და ზუსტად ამ თვისების წყალობით მოიპოვა მან წმინდა დაურყევი რწმენა სუფთა და წმინდა სახელისადმი. В одной из своих молитв, которую он составил, проявил, когда приплыл в Америку. ერთ-ერთ თავის ლოცვაში, რომელიც მაშინ გამოავლინა, როდესაც ამერიკაში მიცურდა. Шрила Прабхупада открыл нам тайну, что у него есть одно сокровище. შრილა პრაბჰუპადამ გაგვიხსნა საიდუმლო, რომ მას აქვს ერთი საგანძური. Что у него есть одно замечательное достоинство. რომ აქვს ერთი შესანიშნავი ღირსება. Это непоколебимая вера в святое имя Кришны. ეს არის урყევი რწმენა კრიშნას წმინდა სახელში. И именно благодаря этому качеству Шрила Прабхупада смог подарить святое имя всему миру. და ზუსტად ამ ერთი თვისების წყალობით შრილა პრაბჰუპადამ შეძლო, რომ წმინდა სახელი მთელი სამყაროსთვის ეჩუქებინა. И каждому из нас. და ყოველი ჩვენგანისთვის. Но сможем ли мы принять этот дар в свое сердце? მაგრამ შევძლებთ, რომ ამ საგანძურის მიღებას ჩვენს გულში? Будет зависеть от того, какое отношение я проявляю по отношению к Шриле Прабхупаде. ეს დამოკიდებულია იმაზე, რა დამოკიდებულებას ვავლენ შრილა პრაბჰუპადასთან მიმართებაში. Ниранджана Свами Махарадж однажды сказал: ნირანჯანა სვამი მაჰარაჯმა ერთხელ თქვა: Кришна будет воспринимать нас только через призму того, как мы относимся к Шриле Прабхупаде. კრიშნა ჩვენ აღვიქვამს ისე, მხოლოდ იმ პრიზმით, თუ როგორ ვეპყრობით შრილა პრაბჰუპადას. Кришна никогда не прольет на нас милость, пока мы не научимся правильно относиться к его чистому преданному. კრიშნა არასდროს მოგვცემს წყალობას, სანამ არ ვისწავლით სწორი დამოკიდებულება გვქონდეს მისი წმინდა ერთგულის მიმართ. Шрила Прабхупада как раз и является тем чистым преданным Нараяна Параяной, который встречается один на 100 миллиардов других преданных. და შრილა პრაბჰუპადა არის ზუსტად ის წმინდა ერთგული ნარაიანა პარაიანა, რომელიც 100 მილიარდში ერთი გვხვდება სხვა ერთგულებს შორის. Шрила Прабхупада пришел за нами непосредственно с Голоки Вриндаваны. შრილა პრაბჰუპადა ჩვენთან უშუალოდ გოლოკა ვრინდავანიდან მოვიდა. По личной просьбе Кришны. კრიშნას პირადი თხოვნით. Более 15 лет я дружу с Гаргамуни Прабху. 15 წელზე მეტია მე გარგამუნი პრაბჰუსთან ვმეგობრობდი. И до ухода его старшего брата Брахмананды Прабху я также дружил с Брахманандой Прабху. მე და მის უფროს ძმის წასვლამდე მე ასევე მის უფროს ძმასთან ვმეგობრობდი. ბრაჰმანანდა პრაბჰუსთან. Это два, ну, Брахмананда Прабху один из первых учеников Прабхупады. ბრაჰმანანდა პრაბჰუ არის ერთ-ერთი პირველი მოსწავლე პრაბჰუპადასი. И Гаргамуни Прабху, его младший брат, также მისი უმცროსი ძმა გარგამუნი პრაბჰუ. И они мне рассказали в подробностях сокровенную историю о том, და მათ დეტალურად მომიყვეს საკრალური ისტორია იმის შესახებ, как Шрила Прабхупада, будучи на Голоке, как Кришна позвал его и попросил сходить в материальный мир за нами. შრილა პრაბჰუპადას, როდესაც გოლოკაში იმ გოლოკაზე იმყოფებოდა, კრიშნამ როგორ სთხოვა, რომ მატერიალურ სამყაროში წამოსულიყო ჩვენთვის. Потому что эту историю Шрила Прабхупада рассказал им лично. რადგან ეს ისტორია შრილა პრაბჰუპადამ მათ პირადად მოუყვა. И Шрила Прабхупада сказал, что я не хотел идти в материальный мир. შრილა პრაბჰუპადამ თქვა, რომ მე არ მინდოდა მატერიალურ სამყაროში წამოსვლა. Как бы Кришна не просил меня с любовью, я находил аргументы и отказывался. რა სიყვარულითაც არ უნდა ეთხოვა კრიშნას, ჩემთვის არგუმენტებს პოულობდი და უარს ვამბობდი. И мой основной аргумент против просьбы Кришны состоял в том, что я боюсь забыть тебя. და ჩემი ძირითადი არგუმენტი კრიშნას თხოვნის წინააღმდეგ იყო ის, რომ მე მეშინია რომ არ დამაღვიწყდე. Я знаю могущество материальной иллюзорной энергии, и как только я приду в материальный мир, я сразу же забуду о тебе. მე ვიცი მატერიალური ენერგიის, შენი მატერიალური ენერგიის ძლევამოსილება და როგორც მატერიალურ სამყაროში მოვალ, მაშინვე დამავიწყდები. В ответ на этот аргумент Прабхупады Кришна улыбнулся и ответил: я сделаю так, что ты никогда ни на одно мгновение не забудешь обо мне. და შრილა პრაბჰუპადას ამ არგუმენტის პასუხად კრიშნამ გაიღიმა და უთხრა: მე ისე გავაკეთებ, რომ არასდროს არც შენ ცხოვრების არც ერთ წამს არ დაგავიწყდები. Я благословляю тебя на то, чтобы каждое мгновение, каждый вдох своей жизни ты будешь помнить обо мне. მე შენ წყალობას გაძლევ, რომ შენი ცხოვრების ყოველ წამს, ყოველი შესუნთქვისას შენ მე გემახსოვრები. Но даже после этого Шрила Прабхупада все равно боялся и не хотел уходить от Кришны. მაგრამ ამის შემდეგაც კი შრილა პრაბჰუპადას მაინც ეშინოდა და არ უნდოდა კრიშნას დატოვება. Тогда Кришна открыл ему сердце, заплакал и сказал: знаешь, как я страдаю без всех этих моих дорогих, возлюбленных, преданных, которые забыли обо мне. შემდეგ შრილა პრაბჰუპადამ კრიშნამ გული გაუხსნა მას და დაიწყო ტირილი. იცი როგორ ვიტანჯები იმ ჩემს ერთგულების გამო, რომლებმაც მე დამივიწყეს. И когда Кришна открыл свою боль и свое сердце и стал плакать, то Шрила Прабхупада заплакал также. და როცა კრიშნამ დაიწყო ტირილი თავისი ტკივილის გაზიარება, შრილა პრაბჰუპადამ მაც ტირილი დაიწყო. Он прочувствовал всю боль Кришны от разлуки с теми дживами, которые отвернулись от него и ушли в материальный мир. და მან იგრძნო მთელი ტკივილი კრიშნას გულში რაც იყო იმ ჯივების გამო, რომლებმაც მას ზურგი აქციეს და მატერიალურ სამყაროში წავიდნენ. И в какой-то момент этого диалога Кришна, взяв за руки Шрилу Прабхупаду, посмотрел ему в глаза и сказал: мой дорогой, пожалуйста, просто сходи туда и напиши свои книги. მაშინ რაღაც მომენტში კრიშნამ შრილა პრაბჰუპადას ხელი აიღო და უთხრა: ჩემ ძვირფასო გთხოვ, უბრალოდ წადი იქ და დაწერე შენი წიგნები. Я сам лично войду в твои книги. მე პირადად შევალ შენს წიგნებში. И твои книги будут обладать таким могуществом. და შენი წიგნები ისეთ ძლევამოსილებას ექნებათ შენს წიგნებს. Что они спасут каждого, кто к ним прикоснется тем или иным способом. რომ გადაარჩენენ ნებისმიერს, ვინც ასე თუ ისე ამ წიგნებს შეეხება. И вот эта последняя просьба Кришны, она стала последней каплей, после которой Шрила Прабхупада все-таки решился на этот подвиг. და კრიშნას ეს ბოლო თხოვნა იყო ეს ბოლო წვეთი, რის შემდეგაც შრილა პრაბჰუპადა გადაწყვიტა, რომ ეს გაეკეთებინა. И вот теперь, дорогие преданные, представьте, у каждого из нас есть возможность получать общение непосредственно самого Шрилы Прабхупады и самого Господа Кришны, просто собираясь вместе, читая, обсуждая и изучая книги Прабхупады. ამგვარად წარმოიდგინეთ, ძვირფასო ერთგულებო, ყოველ ჩვენგანს აქვს საშუალება უშუალოდ კრიშნასთან და შრილა პრაბჰუპადასთან ურთიერთობის, უბრალოდ იმით, რომ შევიკრიბებით და შრილა პრაბჰუპადის წიგნებს წავიკითხავთ. И если мы построим свою жизнь таким образом, чтобы делать это каждый день, регулярно, то наша жизнь обретет совершенство. და თუ ჩვენს ცხოვრებას ისე ავაგებთ, რომ ეს ყოველ დღე რეგულარულად გავაკეთოთ, მაშინ ჩვენ ცხოვრება სრულყოფილებას მოიპოვებს. Именно благодаря книгам Прабхупады мы сможем вернуться не просто в духовный мир, а на высшую планету духовного мира Голоку Вриндаван. ზუსტად შრილა პრაბჰუპადას წყალობით ჩვენ შეგვიძლია დავბრუნდეთ არა მხოლოდ სულიერ სამყაროში, არამედ სულიერი სამყაროს უმაღლეს პლანეტაზე გოლოკა ვრინდავანში. Таково благословение и могущество чистого преданного. ასეთია წმინდა ერთგულის წყალობა და ძლევამოსილება. Кришна благословил Шрилу Прабхупаду давать себя любому, кому бы он ни пожелал. კრიშნამ შრილა პრაბჰუპადას წყალობა მისცა, რომ საკუთარ თავს მისცემდა ნებისმიერს, ვისზეც არ უნდა ესურვა შრილა პრაბჰუპადას, რომ მას კრიშნა ჰქონოდეს. А Шрила Прабхупада хочет дать Кришну каждому. შრილა პრაბჰუპადას კი სურს, რომ კრიშნა ყველას მისცეს. Есть одна преданная, которую я курирую более 25 лет. არის ერთი ერთგული, რომლის კურირებასაც ვახდენ 25 წელზე მეტი. Она готовится сейчас получать второе посвящение. ის ეხლა ემზადება, რომ მეორე ინიციაცია მიიღოს. И она поклоняется с благословения и разрешения своего гуру божествам Радха Шьямасундари. და თავისი გურუს ნებართვით ეთაყვანება რათა შიამასუნდარას ღვთაებებს. И однажды у нее было откровение. და ერთხელ მას ჰქონდა გარკვეული გამოცხადება. Кем она была в прошлой жизни. ვინ იყო ის წინა ცხოვრებაში. Она увидела себя в теле собаки. მან საკუთარი თავი ძაღლის სხეულში ნახა. И она очень осязаемо рассказала, что однажды утром в теле собаки она бежала вдоль забора. და ერთხელ ყვებოდა, რომ ძაღლის სხეულში ერთ დილით ღობესთან დარბოდა. И она была мучима страшным голодом. და ძალიან შიოდა მას. Она была глубоко несчастной, у нее не было хозяина. ის ძალიან убედური იყო, მას არ ჰქონდა არ ჰყავდა პატრონი. Рано утром, голодная, она бежала вдоль забора в поисках пищи. და ღობესთან დარბოდა დილით ადრე საჭმლის საპოვნელად. И она сказала, что мое обоняние работало как сканер на три-пять километров в радиусе. და ის ამბობდა, რომ ჩემი ყნოსვა სკანერებით მუშაობდა სამი-ხუთი კილომეტრის რადიუსში. И вдруг в какой-то момент в заборе она увидела небольшую дырочку. და რაღაც მომენტში ღობეში ნახა პატარა ხვრელი. И она в поисках пищи своей мордой заглянула в эту дырочку. და როცა საჭმელს ეძებდა, შეიხედა თავისი ცხვირით, თავით ამ ხვრელში. И по другую сторону забора она увидела необычную картину. და ღობის მეორე მხარეს საოცარი სურათი იხილა. Она увидела очень величественного старика, который сидел на троне и что-то рассказывал. მან დაინახა ერთი მოხუცი, რომელიც ტახტზე იჯდა და რაღაცას ყვებოდა. И в то мгновение, когда она остановилась и посмотрела на него, და იმ მომენტში, როცა ის გაჩერდა და მას შეხედა, она рассказывала: я забыла про свой голод и про свои страдания. მან თქვა, რომ მე დამავიწყდა ჩემი შიმშილი და ჩემი ტანჯვა. Но в следующее мгновение случилось нечто. შემდეგ წამს კი ესეთი რამ მოხდა. Этот старик, он перестал говорить и повернул свою голову и посмотрел прямо на эту собаку, ее глаза. ამ მომენტში ამ მოხუცმა შეწყვიტა საუბარი და ზუსტად ამ ძაღლს შეხედა თვალებში. И когда взгляд этого старика проник в сердце собаки, და როცა ეს ამ მოხუცის ხედვა ძაღლის გულში გულამდე ჩააღწია ამ მზერამ, она испытала страшнейшую боль. მან საშინელი ტკივილი განიცადა. Она сказала: я подскочила на своих четырех лапах, взвизгнула, приземлилась и, поджав хвост, пулей убежала оттуда. მან თქვა, რომ მე უცბად დაიწყ მუტნა, უცბად ახტა და გაიქცა. И в этой жизни она получила человеческое тело, сейчас поклоняется божествам Радха Шьямасундары, готовится получить второе посвящение. ამ ცხოვრებაში კი მან მიიღო ადამიანის სხეული, ახლა ეთაყვანება რათა შიამასუნდარას ღვთაებებს და ემზადება, რომ მეორე ინიციაცია მიიღოს. И в этом видении откровения ей показали, что этим самым стариком был Шрила Прабхупада. და ამ ხედვაში მას აჩვენეს, რომ ეს მოხუცი იყო შრილა პრაბჰუპადა. И ее удача была в том, что даже будучи в теле собаки, она получила просто взгляд чистого преданного. და მას იმაში გაუმართლა, რომ ძაღლის სხეულშიც კი უბრალოდ მზერა მიიღო წმინდა ერთგულის. Поэтому на самом деле мы не знаем, скольких живых существ Шрила Прабхупада уже спас. ამიტომაც ჩვენ სინამდვილეში არც კი ვიცით, რამდენი ცოცხალი არსება უკვე გადაარჩინა შრილა პრაბჰუპადამ. Сколько он спасает сейчас. რამდენს შველის ახლა. И сколько он спасет в будущем. და რამდენს გადაარჩენს მომავალში. Но каждый из нас, дорогие преданные, может стать помощником Шрилы Прабхупады. მაგრამ ყოველი ჩვენგანი ძვირფასო ერთგულებო შეიძლება გახდეს დამხმარე შრილა პრაბჰუპადასი. В этой священной миссии распространения живого Кришны. ამ წმინდა მისიაში, რომ გაავრცელო ცოცხალი კრიშნა. Мы можем медитировать на то, чтобы стать просто инструментами в руках Прабхупады. ჩვენ შეგვიძლია უბრალოდ იმაზე ვიმედიტიროთ, რომ ინსტრუმენტები ვიყოთ პრაბჰუპადის ხელში. И дарить каждому в той или иной форме Кришну. და თითოეულს ვაჩუქოთ ამა თუ იმ ფორმაში კრიშნა. Когда недавно я был в Тбилиси, 5 дней, я по вечерам ходил, гулял, общался с местными жителями. როცა ცოტა ხნის წინ თბილისში ვიყავი, საღამოობით გავდიოდი და იქაურ მაცხოვრებლებთან მქონდა ურთიერთობა. Я обратил внимание на то, что они все очень добрые, очень искренние, благочестивые, но при этом глубоко несчастны. და დავაფიქსირე, რომ ყველა იყო ძალიან კეთილი, ძალიან კეთილშობილი, მაგრამ ამასთან ძალიან უბედური. Я увидел и почувствовал, что единственное, чего им не хватает в жизни, это Кришна. მე ვიბრძენი და დავინახე, რომ ერთადერთი რაც მათ ცხოვრებაში არ ყოფნით, ეს არის კრიშნა. И это наша ответственность, дорогие преданные, так или иначе подарить этим людям встречу со Шрилой Прабхупадой. და ეს არის ჩვენი პასუხისმგებლობა ძვირფასო ერთგულებო, რომ ამ ადამიანებს ასე თუ ისე ვაჩუქოთ შრილა პრაბჰუპადასთან შეხვედრა. Тогда нам и этим людям не придется проходить по стопам Махараджи Читракету. მაშინ ამ ადამიანებს და ჩვენ არ მოგვიწევს მაჰარაჯა ჩიტრაკეტუს ნაირად ყოფნა. Всё наше материальное существование, все его ужасы могут завершиться в течение одной жизни. მთელი ჩვენი მატერიალური საშინელებები და მატერიალური საშინელებები შეიძლება დამთავრდეს ერთი ცხოვრების განმავლობაში. Это то, о чем я хотел сегодня сказать, поделиться с вами, дорогие преданные. Спасибо вам большое за ваше внимание. Простите, что я немножко затянул, но Радхабхава матушка сказала, что 1,5 часа это максимум. Я попытался уложиться. И я очень благодарен вам за чудесный перевод. მადლობას გიხდით ყველას ძვირფასო ერთგულებო, ცოტა გამეწილა ლექცია და მადლობა ასევე თარგმნისთვის. Я очень вам благодарен за возможность сегодня быть в вашем обществе. ძალიან მადლიერი ვარ, რომ საშუალება მაქვს თქვენ საზოგადოებაში ყოფნის. И обсуждать сокровенные темы Шримад Бхагаватам. და იმ შრიმად ბჰაგავატამის საკრალური თემების განხილვის შესაძლებლობა რომ მაქვს. Спасибо вам, дорогие преданные, за вашу милость. ძალიან დიდი მადლობა ძვირფასო ერთგულებო თქვენი წყალობისთვის. На этом я остановлюсь. აქ გავჩერდები. Наверное, мы будем завершать, потому что по Да, времени. ალბათ აქვე დავასრულებთ. Спасибо вам, Видянат Прабху. Огромное вам спасибо. Наши поклоны. Спасибо. Шрила Прабхупада ki jai. Grantharaj Srimad Bhagavatam ki jai. Shri Shri Nitai Gaur Chandra ki jai. Shri Vaishnava Satsanga ki jai. Nitai Gaura Premanande. Hari Hari. Vidyanidhi Prabhu ki jai. Jai. Hare Krishna.